Sami telekompანიისთვის მიცემულ ინტერვიუში ბიძინა ივანიშვილმა მაღალშენოსნების უძრავ ქონებაზეც ისაუბრა. მან რუსთავი ორი სიცრუის გავრცელებაში დაადანაშაულა და აღნიშნა, რომ სიუჟეტში ჩამოთვლილი სახლების მფლობელების პოზიციით ჟურნალისტების საერთოდ არ დაინტერესდნენ. ივანიშვილმა დაადასტურა, რომ 300 კვადრატულიანი შავი კარკასის აშენება სწორედ 37,000 დოლარის ფარგლებშია შესაძლებელი. ამ კაცმა ეს არის 310 კვადრატული მეტრი. ნახეთ რა კარგად უყურე გადაცემას. ავაშენოთ. ამის გარანტიას ბატონი ბიძინა ივანიშვილი გვაძლევს. ბატონო. ეთილი 310 კვადრატული მეტრია სახლი. არის ხოლმე შავი კარკასი აშენებული და მინებია ჩასმული. გალესილი, აი რაც არის. ეს ფასი მე ძალიან კარგად ვიცი. მაქსიმუმი ფასი არის 140 დოლარი. 100 დოლარათაც როდესაც კომპანიას არ ქირო, მაგის აშენება შეიძლება. და 100 დოლარი რომ გაბრალება არ გაგიჭირდეს და მაყურებელმა ცილად გადათარგმნოს, 310 კვადრატული მეტრი გაამრავლა 100 დოლარზე, არის 31000 დოლარი. რა შეიძლება მიწის ნაკვეს რომელზეც თქვენ იყავით მომზადებული მასალა კაბეშვილი ბატონო ბიძინა აუზი საერთოდ კაბიკები დაждდებოდა ბიძინა რომ ჯერ არ არის ეს გაშვებული და არ არის გაშვებული ეს არ ფუნქციონირებს ეს აუზი კაბიკები ჯდება განსაკუთრებით მაშინ როცა დოლარია ლარი და ლარი და 70 აჩვენეთ კიდევ ერთი რაუზი აი სად არის წყალი აუში და წყალსაც ჩასწავლეთ ესეც არის ბეტონის ფასი მე ძალიან კარგად ვიცი